Ზუგდიდის მეექვსე საჯარო სკოლის გარდაცვლილი დირექტორის გვარი ფიგურირებს 11 ევროპარლამენტარის წერილშიც, რომელიც მათ ფედერიკა მოგერინისა და მამკა ბახტაძის სახელზე გაგზავნეს. სიუჟეტის ავტორი ნატა მახვილაძე განაგრძობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. Так, საკმაოდ ვრცლად არის საუბარი იაკერზაიას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით იმ წერილებში, რომელიც გაგზავნა მამუკა ბახტაძეს და ასევე ფრედერიკა მოგერინის. იაკერზაიას საკითხთან დაკავშირებით ასოცირების კომიტეტზე ჯერ კიდევ გასულ კვირას ითხოვდნენ ოპოზიციონერები ამ საკითხის გათვალისწინებას იმ ანგარიშშიც, რომელიც მოამზადა ამ კომიტეტმა, თუმცა ანგარიში ვერ მოხვდა იაკერზაიას კეისი და სწორედ ამის გამო ოთარ კახიძემ და სალომე სამადაშვილმა ანგარიშ მხარი არ დაუჭირეს, რომელიც ასოცირების კომიტეტმა მოამზადა და ხუთი წლის ანგარიშზე არის საუბარი საქართველოსა და ევროკავშირის შორის, როგორ ასრულებს საქართველო ევროკავშირის შეთანხმებას. Გარდა ამისა, დღეს საუბრობდნენ უმრავლესობის წევრები იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ბრუსელში დაბრუნებულმა 11-მა ევროპარლამენტარმა არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ლობისტების დახმარებით დაწერა ახალი წერილი და სწორედ ეს წერილები გაიგზავნათ ფრედერიკა მოგერინის და მამუკა ბახტაძეს. Იქ გამოჩნდა ძალიან კაფიოდ, როგორ იყო ევროპარლამენტის პოზიცია არჩევნების შეფასებასთან დაკავშირებით და ეს ცვლილება, რომელიც მაშინაც იყო ინიცირებული ჩვენი ოპოზიციის მხრიდან, ამ ცვლილებას მე ესე გაჟღერდა სხვათა შორის, რომ ქართულმა ოცნებამ არ დაუჭირა მხარი რეალურად ამ ცვლილებას არც ერთმა ევროპარლამენტარმა, ვინც კენჭის ხრაში იღებდა მონაწილეობას, იქ მხარი არ დაუჭირა. Რაც შეეხება იმას, რომ ეს წერილი არსებობს ახლა, ეს არის ჩემთვის დასანანია ის, რომ ევროპარლამენტარები რაღაც სამხრივად მიწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ეს წერილს წერენ. ცოტა გასაკვირიც არის, იმიტომ რომ არის ნამდვილად შესაძლებლობა იმის, რომ ჩვენგანაც მიიღონ შესაბამისი ინფორმაცია. Მე ამ განცხადებით არანაირად არ ვაკნინებ ამ ფაქტის მნიშვნელობას და გამოძიების ჩატარების და გამოძიების დასრულების მნიშვნელობას, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ ჩვენი პოლიტიკური ოპოზიცია ძალიან უპასუხისმგებლოდ ეკიდება ასეთ საქმეებს. Ფერს არ თაკილოს, მათ შორის პერსონალური პირადი ტრაგედიების გამოყენებასაც არ ერიდება, ან სწორედ ამასთან გვაქვს ახლა საქმე. ჩვენ რა თქმა უნდა ამ ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაციასაც მივაწვდით ევროპარლამენტარებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ კითხვები ამასთან დაკავშირებით მათ აღარ დარჩებათ. Მართველი გუნდის წევრებს მიაჩნიათ, რომ აუცილებელია კოლეგებმა ევროპარლამენტიდან გადაამოწმონ კონკრეტული სახის ინფორმაციები, ისინი გეგმავენ, რომ იაკერზაიას საქმესთან დაკავშირებით ყველა შეკითხვაზე უპასუხონ. Მადლობა ნატა, ეს ნატა მახვილაძე იყო.